Nu, მნიშვნელოვანი რომ არის ეს გადაწყვეტილება ჩვენთან ასეთ დუღილს არ გამოიწვევდა გულის მოფში და პოლიტიკურს და არ იქნებოდა მცდელობები აი ამ შრომის რაც ამ 12 წლის განმავლობაში იქნა გაწეული მითვისების და ჩემთვის ყველაზე მეტად საწყენი და თვალში მოსახვედრი და თუნდაც გულში ზუსტად ეს იყო რომ ჩვენი პოლიტიკოსები ვერ ახერხებენ ვერც ერთი საკითხის ირგვლივ გაერთიანებას, რაც არის ძალიან სამწუხარო. მე უკვე ამ თემაზე მოწოდებებით დავიღალე, რაღაც საკითხები უნდა იყოს, რომელმაც უნდა გაგოერთიანოს, თუნდაც დეოკუპაციამ და ოკუპანტი სახელმწიფოს წინააღმდეგ, თუნდაც საერთაშორისო არენაზე ბრძოლამ. და ეს ბრძოლა იყო უმნიშვნელოვანეს. ამიტომ, რა თქმა უნდა, აღსანიშნავი არის ყველას როლი ამ საკითხში, ვინც შეიტანა სარჩელი თავის დროზე და ვინც შემდეგ მთელი წლების განმავლობაში იმუშავა და მერწმუნეთ, რომ მრავალი უწყების, ეს იქნება სამთავრობო უწყებები თუ ეს იქნება პარლამენტის სხვადასხვა კომიტეტები, მრავალი უწყების შრომა არის ჩადებული აქ, დაწყებული მინისტრებიდან, პირველი პირებიდან, დამთავრებული უშუალოდ იმ ადამიანებით, შემსრულებლებით, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობდნენ და ძალიან შრომატევადი და ნაყოფიერი სამუშაოა. პლუს ის ჯგუფები, რომლებიც ჩვენს მიერ იქნა სახელმწიფოს მიერ დაქირავებული და ჩვენს ინტერესებს წარმოადგენდნენ აი ამ სასამართლოში. თავად გადაწყვეტილებები მართლაც რომ მნიშვნელოვანია და ფაქტიურად ჩვენ რუსეთი თითქმის ყველა პუნქტში დავამარცხეთ. ხო, აი თემას დავასრულებ იმით, მითვისებას რაც შეეხება, რომ როგორ წარმოგიდგენიათ, 8 წლის განმავლობაში რაც ეს ხელისუფლება არის შესაძლებელია, რომ პროცესი თავისით წარიმართოს ხელისუფლების ჩარევის გარეშე და თავისით დამთავრდეს იმ შედეგებით, რა შედეგებითაც დამთავრდა, ასე რომ გამორიცხული. ამიტომ უნდა შეეძლოთ უბრალოდ პოლიტიკოსებს, არა აქვს მნიშვნელობა ხელისუფლებაში ხარ თუ ოპოზიციაში, ერთმანეთის მიმართ გარკვეულ საკითხებში თუნდაც კონსტრუქციული დებატები აწარმოონ. ახლა ავლაპარაკობ იმას, რომ რაღაც გამარჯვებები ერთად იზეინო. Ну, ალბათ ჯერ ვერ მივედით ამ მდგომარეობამდე, იმდენად დაძაბული არის აი ამ ორ პოლუს შორის ურთიერთობები და არა მხოლოდ პოლიტიკოსებს, არამედ მათ მომხრეებს შორისაც, იმიტომ რომ ეს ყველაფერი შემდეგ გადადის საზოგადოებაში, გადადის სოციალურ ქსელში და იმ იწვევს მწვავე განხილვებს. ახლა თუ დააკვირდებით, აი ნახეთ იუსტიციის ამჟამინდელი მინისტრის პირველი ბრიფინგი, იქ საერთოდ არ არის საუბარი ხელისუფლებებზე, ვინ დაიწყო, ვინ მოიგო და ასე შემდეგ. საუბრობს საქართველოს სახელით, იმიტომ რომ ზუსტად ასე ეწოდება ამ საქმეს, საქართველო რუსეთის წინააღმდეგ. და ჩვენ იმდენი დავა გველის წინ რუსეთის წინააღმდეგ სხვადასხვა სასამართლოებში, ეს იქნება ადამიანის უფლებათა დაცვის თუ იქნება ჰააგის ტრიბუნალი, რომ შეიძლება კიდე ბევრი ხელისუფლება შეიცვალოს. ზოგი ვადამდე, ზოგი ვადაშინეს, ერთობ მომხრევარ რომ მივეჩვიოთ ჩვენ, ახლა გვექნება აქ შეკითხვა გაუმიგზავნეს შიდა პოლიტიკაზე და მაგ თემაზეც ვისაუბრებთ. პოლიტიკური სპექტრის განვითარებისთვის აუცილებელია მივეჩვიოთ ჩვენ დემოკრატიულად საარჩევნო ციკლში ცხოვრების. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ იმდენი სასამართლო გველოდება წინ, რომ კიდევ ბევრ ხელისუფალს შეხვდება, როგორც ამ 4 წლიან ციკლში, ისე შემდგომ ციკლებში, და მოუწევთ საქართველოს ინტერესების დაცვა ქვეყნის ფარგლებს გარეთ. და არ უნდა ქონდეს მნიშვნელობა, ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში, ხვალ, ზეგ და მაზეგ, მათ ეს ბრძოლა უნდა გააგრძელონ, ესტაფეტა ერთმანეთისგან უნდა გადაიბარონ და იქ რაღაც მითვისებებს ადგილი არ უნდა ქონდეს. Ну, მითვისონ თუ უნდათ, მაგის პრობლემა არ არის, მთავარია წარმატებით განახორციელონ ეს პროცესი და ზუსტად ისე დაასრულონ, როგორც ეს ეტაპი დასრულდა. ამ ეტაპს შემდგომში უნდა მოყვეს აღსრულება ამ მიღებული გადაწყვეტილების. Მე არ ჩამოვთვლი ახლა რა
ra sa kitxe ze ikna gadaçqetileba miigebuli nu moklet vitqvi titmis teli spektri aris rats omis dro sheizleba dargveuliqo saris tsameba ghirsebis shelakhva sitsotsmis uplebis dargveva gadaadgilebis da ase shemdeg da ase shem tseli chamonatvalia memgoni qvelan qvelan moismina da ახლა ეძლევა მხარეებს ერთი წელი, როგორც მე იქ წავიკითხე, მე არ ვარ იურისტი და არ მინდა საერთაშორისო სამართლის სპეციალისტების სფეროში შევიჭრა, ну, უბრალოდ როგორც ჩვეულებრივად, რეგე მოქალაქე, ისე უყურებ, რაც არის საშუალებასაც მაძლევს განათლება, ну, ერთი წელი ეძლევა მხარეებს იმისათვის, რომ საკუთარი პოზიციები წარმოადგინონ აი ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით და აკაც ეს ალკე მიმართულება იქნება, რაზეც ჩვენ სახელმწიფო მთავრობამ უნდა იმუშაოს და ვიმუშაებთ არა მხოლოდ ჩვენ, არამედ იმუშაოს, რა თქმა უნდა, რუსეთის თუ ის გააგრძელებს თანამშრომლობას აი ამ სასამართლოსთან და ჩვენ დავინახეთ, რომ რუსეთი არ თანამშრომლობდა, ხო? რატომ არ თანამშრომლობდა, მაგასაც ესეი ორი სიტყვით შევეხები, მეორე კითხვა არის პრესკლუბის, რაც შეეხება რუსეთის პოზიციას აი ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. ესე იგი, რუსეთმა განახორციელა საკონსტიტუციო, ხო, დავასრულე. ესე იგი, აი ამ გადაწყვეტილებას და მთელ პროცესს გაზდევს აბსოლუტურად ყველა საბუთი, ყველა გადაწყვეტილება, ყველა გამოძიება, რომელიც ამ სამსფეროში ყოფილა. დაწყებული აი ყველაზე მძიმე ჩვენთვის 16-23 რეზოლუციი, სადაც ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელი მუხლები არის ჩადებული, რაზეც ხელი მოვაწერეთ ჩვენ სამწუხაროდ. რუსეთმა არ იდა თავი ამაზე ხელმოწერას, ხელი რომ არ მოაწერეს, ეს არ ნიშნავს, რომ არ დაურღვევიათ, მაგრამ ჩვენს ხელისუფლებას მაშინ ყველაფერი უნდა ეღონა იმისათვის, რომ აი ეს მეხუთე მუხლი და არა მხოლოდ მეხუთე მუხლი, სხვა მუხლებშიც არის ძალიან ძიმე ფორმულირებები, როგორც ჩვენი, ასევე რუსეთის მისამართით, უნდა აგვერიდებინა თავიდან. თავიდან რომ აგვერიდებინა, უნდა დაგეგმილიყო ნორმალურად სამხედრო მოქმედებები და უნდა გვეწარმოებინა ნორმალურად და ამის კვალიფიციური ანალიზი დღემდე არ არის გაკეთებული სამთავრობო დონეზე და მოუწოდებდი მე ხელისუფლებას, რომ ამ მიმართულებით იმუშაოს. ეს არ ჭირდება, მე პირადად არ მაქვს იმის ინტერესი ახლა ვინმეს დასჯისთვის იქნას ეს გამოყენებული. არა, ჩვენ უნდა ვისწავლოთ პირველ რიგში საკუთარ აი ამ ძიმე გამოცდილებაზე, როგორ უნდა დაიგეგმოს, როგორ უნდა ვაწარმოოთ, როგორ უნდა იმუშაოს სამთავრობო სტრუქტურებმა, როგორ უნდა იმუშაოს მედია და კატეგორიულად მიუღებელი იყო აი ეს კადრები, რომელსაც რუსეთი ატრიალებს ყველგან, რაიმე ფილმი იქნება, დოკუმენტური თუ მხატვრული თუ ტოკ-შოუები ან საინფორმაციო, ყველგან ტრიალებს აი ამ 7 აგვისტოს ღამის კადრები, ჩვენ პირდაპირ ეთერში დაუფიქსირეთ და საუკეთესო ბრალებში, რა თქმა უნდა, კადრები მივაწოდეთ მთელ მსოფლიოს. და ზუსტად ეს ჩანაწერი არის 2008 წლის რეზოლუციაში და ამ ჩანაწერს ეხმობიან და დალიავინის კომისიას ალბათ, იმიტომ რომ პირდაპირ წერია, რომ სასამართლოს მიერ ხელთაღებული ინფორმაციით და მერე მოყვება უკვე თუ როგორ დაიწყო კონფლიქტი. ჩვენ ალიავინის დასვის შემდეგ 2013 წელს რამდენად ამ ხელისუფლებამ კიდევ დაავადებით მტკიცებულებები გადასცა საერთაშორისო სასამართლოს აუდიო ვიდეო საპროპაგანდო კამერების ჩანაწერებით. აი ეს თუ წინ ხალხ სასამართლო გვაქვს კიდევ და ეს რამდენად იქონიებს ამ ყველაფერზე გავლენას? აი ალიავინის დასვლა ხო არ გავაშენდება? ხო, აქ არის ხო რა არის იცით, იქ სასამართლოში ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლები კარგად იცავენ ჩვენს პოზიციებს. რაც სამწუხაროდ არ ხდება ჩვენთან საზოგადოებაში ჯანსაღი განხილვა ამ საკითხების და ჩვენ გვერევა მაგალითად ომის დაწყების თემა კონფლიქტის გაღვივებაში, ანუ რამ გამოიწვია ომი, ხო, ომის დაწყება. და რუსეთი ახლა რასაც არეთანხმება და აიტაც აი მეორე კითხვა, მესამე კითხვა არის რედაქციის, რასაც მეკითხებიან რუსეთის პოზიციას. პირველი რაც გამოიყენა რუსეთმა თავისი პროპაგანდისტვის, თავისი საზოგადოების მოსატყუებლად, პლუს რუსულენოვანი მსოფლიოს მოსატყუებლად, ვინც უყურებს რუსულ არხებს,
Are zustat desa kitchiro, mai sakartolom verda gumtkica, omis datske, bata, išveli, beneratom ševeki, am temas, arași da politicul, da, pirispire, bistri, sanceni, simpatie, antipatie, bistri, sara, es, ca să analizebeli. Ai am praza si hnebe, romai, omis daitsko sakartolom. Da, sakartolom, zomi, ardautski, omis datske, bas, fate mari, ce în teritoria, ce în noms verda uitske. Omi daiți cu iman, nu în ce mă uiți la ce în teritoriu. Esar, zruseți sa cartoloz, omi daiți cu mașini, roța, mohta, agresiv, pacte. Magra, es mohua, ce în gauaz rebel, ta sudat da gegmir, mohme de bebe, zim provocație, zera sa tu ebis gama lobași, sa ocupați regimi, kremlin, harda ceret, ahorțiile. Aia sunt nuanse, biare, zalian cargat. Da s-a la gebeli, ce intan, ce s-a zogat de uba și nu vii ce odet. Rastam conda, sakme da tu, arastori nabidjebit, ne gadat muli, ima arastori nabidjebze, asuhicum da moet hoz. Ma gram, ce intan ton vii fenge tamas, ce s-a zogat de uba și șignit, politicuri miznebistris. Da, ara imi s-a tuis rom, este mebi, da valla bude, s-a zogat de uba și capio da usna, s-a dico da șo ebuli șestomebi, s-a darico da șo ebuli șestomebi, șestomebze minimum, politicuri șefa sebe bi unda gaketes, mi-a spus, pasu hizge bubis, dacă ne bara, ce mi prerogative. Ma gram, șefa sebe bi unda gaketes, soru. Da, ei s-au gurat mohta, da, rogorci mohta, șui da gustos, da șemdec, șui verdavica, șui ni poziție bi mova, Mova Hvedre, Tes Chanaceri, Teuxmetos, da, samit rezoluția și Helimov Cere, da, Nagis Gardak ide, zalem zime formulire bebe, e Helimov Cere, ce în caseturi bombe bizgamo, hemi baze, da, se șemdic, da, la Twitter, nes politicuri, zalem, copil, Helisup Leba, ahtene, nam, Hagis, Temis, Ajitire, Baslom, es Helisup Leba, Arapes Gake, Teps, Hagashi, da, ase șemdic, da, ase șemdic, da, e Tkoenski Tvoze. Rogor picrupt, ruseti, argamo i fenib, sam hvala pe zidivim čana cerebs, anu, rogor čvenc arvudgent ruset, pretenzije, čadenil današa uleptan, da kao šire bi, da se veše ec teba, ruseti, igive ga aketus, da mi amitom vam bo pro, a, kerto ba čeg deba, tel jana, tel kvekanas, tel sazo gadojbas, tel politiku speks, rasas čven sam cuharo dverva čvenit. Čven unda vidget, ai achet, oi la baricade, achet, mhares, da, vicaudet, sertașori su arenaze, ce în poziție, ce unde vihot mzati, mi s-a tuis rom, ruseca cehnivă pretenzie. Magra, mi s formulire bebi, rac, ajam, ozdajerti unis, cam cu ac nebul gadat, scotile bașiaris, ocupația sa da ca ușirebi, čadenil da naša odebeptan da ca ușirebi, mazile zusta timis imec, imis imec rom, Hagashi, ჩვენი პოზიციები გაცილებით გამყარებული იქნება, რადგან ეს არის ეს პრეცედენტია სხვათაშორის მსგავსი რთულად მოსაძებნია საერთოდ ისტორიაში რომ მოხდეს ასე გასამართლეს ფაქტიურად რუსეთი უმძიმესი ბრალდებები წაუყენეს და ეს გადაფასებას და გაპროტესტებას აღარ ექვემდებარება Casa ce vreau să spun. Ai baxul de baze, da. Ce am is axul de baze, da, am taurut. Ai am gadat cu etile bista, e o rechet foarte. Aici am să te poși mețele, am tema standard ca și rebit, nu mă cred că am dat, și a fost trebuit, a găsit la tehla. Rațul de bebe mi-e vor usetma, ai am să lepși. Dar ai ce mi o ara udit, mi am asu ca și reb, zustat, sa cartolul rusetis daus. Rusetma mi-e vor sa constituție, slileba, ta șeitana aseti ceana țării, constituția și rom, și da, samartali, da, te ne stai așa, să samartali ze maglă. Ies gadați cu ei, ies sulile bai, ahla și ei tamnes oriatas oțit les referendumit ca imfare sesta, ai ahla amoțuevis parlamentul oriatas os da e cels, ho, meu acțiu cu radreba asta. Ce în tânăr sfata șoris, ora de două are acțiu, am tema socialul xersit amoție, da, meu retuaj gre, pahla, am nespoi. Am cuiras prescul și
Kide ertkhel ambov tu chven khla gadavkhedat poloçlebis istoria zvistana aqs rusets iseti problemebi romelta gamot sheizleboda rom aseti chanatseri gaeketebinat konstitutsiash qvelaze seriozuli aqs chventa qvelaze seriozuli da წელს ეს ცვლილება კონსტიტუციაში 99 კი არა 100% ალბათობით იქნება შეტანილი ეს განახორციელდეს ერთად პრეზიდენტის ვადებში და სხვა საკითხებში ცვლილებები რომ შეიტანეს იმისათვის რომ პუტინს გაუხანგრძლიონ ასე ვთქვათ ხელისუფლებაში ყოფნა აი ამ ყველაფერთან ერთად და დაასაბუთეს ეს ახლა დაასაბუთების მოტივებს არ მოყვება საკმაოდ ხელი დაასაბუთება მაგრამ მე ამას უკავშირებ ზუსტად რადგან აი თქვენ კითხვაშიც არის ერთი ანუ ხელმოწერის გაწევა სასამართლოსთან თანამშრომლობაზე ვარის თქმა და ასე შემდეგ საერთაშორისო სასამართლოებთან ხო ამიტომ რუსეთის პასუხი უკვე შეიძლება პროგნოზირებადიც იყოს ის გამოაცხადებს საჯაროდ რომ ის არტვლის შესასრულებლად ევროპული სასამართლო და სხვა საერთაშორისო სასამართლოების გადაწყვეტილებებს და მოიშველიებს ამისათვის საკუთარ კონსტიტუციურ ნორმებს აი აქ არის თანმიმდევრულად ჩვენ თუ მიყვებით ჩვენ მოუგეთ მას ერთი სასამართლო 2006-7 წლის მოვლენებთან დაკავშირებით აქაც არის თქვენს კითხვაში ეს მისი აღსრულება ეს გადაწყვეტილება დაამტკიცა ახლა ხო დაამტკიცებული იქნა ანუ ერთი სასამართლო მოუგეთ შემდეგ მოყვა ამას ის სასამართლო რომელიც დასრულდა და კონდათ მათ ის მოლოდინი რომ წააგებდნენ ამ სასამართლოს და მოლოდინი ქონდა ზუსტად იქედან გამომდინარე რომ ჩვენი კარგად დავიცავით საკუთარი პოზიციები და აი ამ პროცესის პარალელურად დაიწყეს ზუსტად ეს საკონსტიტუციო ცვლილება რომელიც დასრულდება მანამდე საკონსტიტუციო ცვლილება სანამ ჩვენ აღსრულებას ფიზიკურად მოვახერხებთ იმიტომ რომ აღსრულებას თავისი ვადები აქვს მე უკვე გესაუბრეთ ხო მე პირდაპირ არის დაწერილი რომ ხარებს ეძლევა ერთი წელი პოზიციების დასაფიქსირებლად თუ წარმოსადგენად ზუსტად არ მახსოვს ფორმულირება შემდეგ რაც შეეხება ჰააგის ტრიბუნალს იქაც ანალოგიური სიტუაცია იქნება მეთმა დაიფაროს რომ რომელიმე პუნქტში ჩვენი წავაგოთ რუსეთთან მაშინ ისინი ამოაყირავებენ საკუთარ სამართალს და საერთაშორისოს დააყენებენ უფრო მაღლა და სადაც წააგებენ იტყვიან რომ ჩვენი კონსტიტუციით ჩვენ არ ვართ ვალდებული შევასრულოთ საერთაშორისო სასამართლოების და თუნდაც ტრიბუნალების გადაწყვეტილებები. აი ეს არის მოლოდინი რუსეთის მხრიდან განცხადებები ნახეთ ჩვენ სულიად ფაქტიურად იგნორს უკეთებენ მარტო დაიჭირეს ის 7 აგვისტოს ფაქტი თითქოს 7-ში დაიწყო რუსეთ საქართველოს ომი. 7-ში რუსეთმა დაიწყო საქართველომ დაიწყო თვითონ გადაწყვეტოს წინა ხელისუფლებამ რაც დაარქვეს სამხედრო 7-ში საღამოს. მეც მაგას 5-შიც კი არა მანამდეც იყო. მანამდე ხო. 5-ში, 2-ში, ივლისში იყო სროლები. ხო და აი ამას ვამბობ მე ზუსტად და ძალიან ბევრჯერ მაქვს ეს ნათქვამი რომ თუნდაც იმ 16-23 რეზოლუციაში იქ მაინც უნდა მოხვედრილიყო ის როლები რომელიც იყო მანამდე ანუ საქართველომ კი არ დაიწყო დაიწყო ოსურმა მხარემ 5-ში ან 2 აგვისტოს ან ივლისში და მე კი ბატონო მე ყველა სროლა დაფიქსირებულიყო ჩვენიც და იმათიც აი ეს არის გონიერება როცა მე რატომ მოუყვანე სანამ დაიწყებდით აი ცოცხალი მაგალითი იყო აგერ ყარაბახის ომი სადაც მხარეები ორთავ, მაგრამ გაცილებით კვალიფიციურად მოქმედებდა ამ შემთხვევაში აზერბაიჯანი, რომელსაც არ გაუცელებია მისთვის საწინააღმდეგო თითქმის არანაირი ინფორმაცია. აზერბაიჯანული მედიის მხრიდან და სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან არ გასულა. თქვა თუ სომხეთის მხარემ რაღაც ვიდეო კადრები მოიპოვა, რა თქმა უნდა, ორი დაპირისპირებული მხარეა, მაგრამ მაქსიმალურად იდეალურად იყო ორგანიზებული საინფორმაციო უზრუნველყოფა აი ამ სამხედრო მოქმედებებს. ჩვენთან იყო სრულიად ესე იგი განსხვავებული სურათი, რისი გაშუქება შეიძლებოდა და არ შეიძლებოდა, ვაშუქებდით ყველაფერს
იმ ასაც კი რომ აი პირდაპირ ეთერში ცეცხლის კორექტირებას ახდენდა მედია. თბილავი ამ შენის დაბომბვა, ესე იგი როცა განხორციელდა პირველი, მედიამ გამოაცხადა რომ ააცილესო და მიმართულებაც მისცეს, რომელი მიმართულები დააცილეს. მერე მეორე დაიბომბა. მეორე დრო დაიბომბა შეხმიანი ჩემ მეგობრებს და არ გამოაცხადოთ შედეგები მეთქი. ამის მოწმეებიც არიან. რადიოში და ასე შემდეგ. სააგენტოები მთელი არ მინდა ჩამოუთვალო, რომლებიც პირდაპირ შედეგებს დაიბომბა ესა და ეს ააცილეს და ამის მეტრებში აკეთებდნენ ცეცხლის კორექტირებას. და ამაზე უნდა გვემუშავოთ ჩვენ მასში. და ახლა ჰააგას რა შეეხება, ნუ თითქმის კითხვაზე გაგეცით პასუხი, მაგრამ ერთ მიუმას გავუსვამ ხას, რომ 2011 წელს ჩვენი სარჩელი ჰააგამ არ მიიღო თავსები აპრილში, ახლა მე ზეპირად არ მახსოვს, მაგრამ შეგიძლიათ ამოციოთ. არ მიიღო ეს სარჩელი და დღეს იგივე წელიწად ნახევარი ქონდა იმ ხელისუფლებას, სანამ ხელისუფლებიდან წავიდოდნენ 2011 აპრილიდან 12 ოქტომბრამდე, ნოემბრამდე უბრალოდ კიდევ ერთი თვე გარდამავალი პერიოდი ქონდა. და მაინტერესებს რა გააკეთეს წელიწადნახევრის განმავლობაში ამ სარჩელთან დაკავშირებით. ახლა დღეს გამოდიან და იმედი არ გვაქვს, რომ ეს ხელისუფლება რაიმეს გააკეთებს ამ მიმართულებით. ნუ უბრალოდ არა სახელმწიფოებრივია ასეთი კინკლავობა და მოსახლეობის შეცდომაში შეყვანა. ხელისუფლება ზეუმ უნდა ეჭირდავონ უამრავი საკითხები, აგერ კორონავირუსი, პანდემია, ეკონომიკის გახსნა და ასე შემდეგ. ამის პროგნოზს ვერავინ გააკეთებს, მე არ ვარ ჩახედული დეტალურად და ვერც ვიქნები, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის საერთაშორისო სამართლის სპეციალისტების სფერო მთლიანად და ვერ შევიჭრები ინფორმაციებით. არ არის გასაჯაროვებული სათანადო, ვიცით რომ 5 წელია მიმდინარეობს გამოძიება, რა სურათი არის ამ ეტაპზე, ახლა ჩვენ არ აგვაქვს ეს სათანადო ინფორმაციები, სპეკულირება იმითი, რომ ახლა გახსოვთ ჩვენ სამხედროებს დაკითხავენ. რა თქმა უნდა, ტრიბუნალი როცა მიდის, ორთავე მხარეს დაკითხავენ. მე ერთ რამეზე შემიძლია დანამდვილებით თქვა და თავი დავდო, რომ ის სტრუქტურები, რომლებიც წარმოადგენენ ჩვენ სახელმწიფოს, ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას კი არა, ჩვენ სახელმწიფოს, ის სტრუქტურები გააკეთებენ აბსოლუტურად ყველაფერს, მაქსიმუმს კი არა, 100% შეუძლებელია სასამართლოს რომ შენ სასარგებლოდ დასრულდეს, იმიტომ რომ ომია და ომის დროს ისვრის ორთავე მხარე. მაგრამ ერთია ის, რასაც ჩვენი სამხედროები ახორციელებდნენ და მეორეა, რასაც აკეთებდნენ პირველ რიგში რუსეთის სამხედრო ფორმირებები და მათი მხარდაჭერილი ბანდები, რომლებიც შემოიჭრნენ ჩვენ ტერიტორიაზე და პლუს სეპარატისტები. ამ ყველაფერს ექნება სათანადო შეფასება მიცემული და მე მაქვს ძალიან ისეთი ღმარწმენა იმისი, რომ ჰააგის ტრიბუნალსაც ჩვენ დავამთავრებთ დაახლოებით იგივე შედეგებით, როგორც აი ეს 21 ივნისის სასამართლო გადაწყვეტილება იყო. ამისათვის სახელმწიფო სტრუქტურები გააკეთებენ ყველაფერს. რამდენხანში დამთავრდება ეს? მე არ ვიცი. ეს ამ საარჩევნო ციკლში დამთავრდება თუ შემდგომ ხელისუფლებას მოუწევს მუშაობა, მე არ ვიცი, მაგრამ ყოველას უფლება იქნება მაქსიმალურად დაცული. ახლა რაც შეეხება პოლიტიკურ შეფასებებს და პოლიტიკოსთა წინაამდეგ გაკეთებულ განცხადებებს, მაგაზე კაცრავად მე ვერ გაქცემთ პასუხს, იმიტომ რომ აი ეს რაზეც ვისაუბრე, მე ყველასა აქვს თვალები, ყურები და ანალიზის უნარი და მით უმეტეს სასამართლოებს და ახლა რა შეფასებებს მიცემენ რუსეთის და საქართველოს მაშინდელი პოლიტიკური ხელმძღვანელების ქმედებებს დავინახავთ. იმედია რომ მე არ მაქვს იმის სურვილი, აქ ჩემთვის შიდა პოლიტიკური ბრძოლა საერთაშორისო არენაზე არ წყდება. ეს საკითხები ჩვენი პრობლემები შიგნით უნდა მოვაგვაროთ და გარეთ არ აქვს მნიშვნელობა ამას ვინ იქნება,
ჩვენ ჩვენი მოქალაქეების უფლებები უნდა დავიცვათ, ისინი დამნაშავეები არიან თუ არ არიან. Და ჯარისკაცები ჩვენი ოფიცრები და გენერლები, რომლებიც იქ თავის მოვალეობებს ასრულებდნენ და ბრძანებებს, მათი უფლებები იქნება დაცული, ისევე როგორც სამოქალაქო პირების, მათ შორის პოლიტიკური ხელმძღვანელობის. ეს გაკეთება, ამას დარწმუნებული ვარ, მაგრამ ახლა შემდეგს როგორ დავდებ, ჭიდილი არის, სასამართლოა, ტრიბუნალია, ორი მხარე, ან ორი ვარიანტი გვაქვს ჩვენ, ან უნდა გავიდეთ, როგორც რუსეთი გადის, მაგრამ ტრიბუნალი მაინც გაგრძელდება. Da, opoziția, spune, მოუწოდებდი მაგალითად, რომ ჩაერთონ ამ სამუშაოში. Ეს ხომ არ არის რაღაც დახურული. ჩაერთონ და აკეთ, როგორც ადრე გითხარით, ბარიკადის აკეთ ხარის დადგმა. დავაჯამოთ ჩვენ, ესე იგი, სტრასბურგის თემა. Ძალიან მნიშვნელოვანი არის საქ ის, რომ დაფიქსირებულია, ესე იგი, საქართველოს ოკუპაციის საკითხი და დაფიქსირდა ასევე, რა ძალიან მნიშვნელოვანია, ქართველების ეთნიკური წმენდა და ქართული სოფლების მიზანმიმართული განადგურება. Და აი ეს გადაწყვეტილება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ასევე არაღიარების პოლიტიკის მიმართულებით. რადგან ფაქტიურად უმაღლეს სასამართლო ინსტანციებში ჩვენ სასარგებლოდ დაფიქსირებული აი ეს პოზიციები, რაც შეეხება ოკუპაციას, რაც შეეხება ეთნიკურ წმენდას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იქნება ყველა სახელმწიფოს ხელისუფლებისთვის, ყველა დროში სახელმძღვანელო დოკუმენტი, რათა მათ მიიღონ გადაწყვეტილებები ამ ჩვენ ორ ოკუპირებულ რეგიონებთან მიმართებაში. რაზეცოლაც არ უნდა განახორციელოს შემდგომში რუსეთმა, ეჭვი მეპარება, რომ ყველაზე ისეთმა სახელმწიფომაც კი, რომელიც არ ცნობს საერთაშორისო სამართალს, ან არ გულს საერთაშორისო სამართალს, აი ამ გადაწყვეტილების შემდეგ მიიღოს ჩვენ საწინააღმდეგოდ გადაწყვეტილებები. აი ეს არის, რაც შეეხება შეჯამება სტრასბურგის თემის. მგონი ამოვწურე თქვენი კითხვები. ხო, რაც ეხება 2006 და 7 წლის გადაწყვეტილება იქნა დამტკიცებული და აქ არის ასევე აღსრულებასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი, გავითავისო ჩვენ ის, რაზეც ვისაუბრე მე წინა კითხვების განხილვისას, ის რომ რუსეთი ფაქტიურად დღეს რუსეთის პოლიტიკური ხელისუფლება არ ცნობს ფაქტიურად საერთაშორისო სამართალს და ის ცვლილებები, რომლებიც სულ მალე განხორციელდება და შეტანილი იქნება რუსეთის კონსტიტუციაში, რუსეთის სამართალს დააყენებს საერთაშორისო სამართალზე მაღლა და როცა დაჭირდება რუსეთი ამ კონსტიტუციურ, ახალ კონსტიტუციურ ნორმას, რომელიც დიდი ალბათობით მორგებულია ზუსტად აი მათთვის არასახარბიელო პროცესებზე საერთაშორისო სხვადასხვა სასამართლოებში, თავის სასარგებლოდ გამოიყენებს. ამიტომ, რა თქმა უნდა, აღსრულება ამ გადაწყვეტილებების იქნება ძალიან რთული, მაგრამ ჩვენ უნდა ვეცადოთ. შიდა პოლიტიკურ თემებზე გაქვთ კითხვები. ერთი კითხვა ეხება ოპოზიციის განცხადებებს მოლაპარაკებების გაგრძელებასთან დაკავშირებით, რომ მოუწოდებენ ქართულ ოცნებას დაუსწრონ მოლაპარაკებების მაგიდას. Ну, ფაქტიურად 4 რაუნდი შედგა და ოპოზიციურმა პარტიებმა ეს მოლაპარაკებები შეიყვანეს ციხში, რადგან მოლაპარაკებები იწყება რაღაც საწესი პოზიციებიდან და უნდა იყოს თანმხედრი პროცესი და როცა შენ აცხადებ ხისტად, რომ მე ჩემ საწყის პოზიციას არ გადავალ, მაშინ მოლაპარაკებები რისთვის არის საჭირო? მე უბრალოდ ვერ ხვდებ, მე 4 რაუნდის აზრიც ვერ გავიკი და ადრე მაქვს დაწერილი, მე მგონი მესამე რაუნდის შემდეგ, რომ დაამთავრეთ მითქეს დაამდომანე. ანუ ან რაღაც კულუარებს მიღმა რაღაც საკითხებზე საუბრობენ, როგორც ხდება ხოლმე და ჩვენ საზოგადოება შემდეგ ვიგებთ ამ ყველაფერს და რაღაცაზე თანხმდებიან და რაღაც საკითხებს თმობენ პოლიტიკოსები,
an artmoben. Tu artmoben, mașin mola paracabeb, sunt eu, pinda, toți da hutira unde ce avatarul, tu opoziția, e kneba, i se vin ganz po bazerul. Hela hali arce un hedi chat ardes, mașin da azriac. Ho, dar mi-e aseti șetam, mi-e bici, n-am de ghiva. Dar sau că vi s-au obrăt. La ce e heba, ca halbeba, s-a mai stat dacă au și rebut, magram. Rom ca soli cu heli supleba, dat mobaz. Da, da, e nici nu arcevne. Naši mehoi, rogot, mokala, ke vi fik rebdiru, martla ga hal, da, arcevne, bi da, dat mu heli supleba. Naši si sa martli spasu cu zgeblubă, unde da, da, im pi rebus, rom lebi, șartu lebi, nu ga halbebaș. Sa logicul. Am uitat, roca, heli supleba, še da, eu ne biru, še na agiar, si sa martli zdana șaulu. Torim, spagoara, ce nu ești tam, te duci, razvoi, unde ești tam, te duci, vezi, rana e limul la mare pe vezi. Am uitat, tavi dan nu e hoes, cancerul, ce mi-a zrit, ce fiske, dar mehute raundit, arată să mă uitam, nu e hla, tu mat, sahișe narciun, e ba surt, mai mola pare pe vezi, arian, da, abolun, sakutari, am un ceveli, da, plus, da, un peti, gari, da, mașin, piva, tu nu, tu nu, da, holul cu iramartun, raundit. Și am trebuit să ajut tot nu rebeli, ce bis eșeobit, mi-a dat loba suhti, mi-a dat comandă. Din gața ului și romii stui, rasat, ce nu e nici gani tare, bis tu zdest, mačuri și da procese, bis da s-a regulat la dacă te vin, ma gram, e s-a arăt, el ce bis funcție. Ma ați spus, mua leu bebi, e s-a mua leu bebi, ți-a le încarga tuți. Ca să-i scuie, s-a ajut, e s-a hteba, ca să-i scuie, roța, politicosebi sa erteonis gamonahoz vera herheben, da, vera herheben, da, stenda, ila paraco. Sam suharu realubar. Sam to ne verhe da vaza smehute raundis tu opoziciu cisis plangi virtui, ziritada naționalul muzraub, europul sa capelu, legul, da, scobir, unde bi țara pe legul, parlament ce spla, zisa in poziția zi, ik nebia. La șechit hoari, za obstuara, resursi revoluției și sahep ketebă, ganz hadevi, da, ar se gustoară resurse. Revoluția, ramze este mohteba, e sara unici, se izdeba, atara na perțcali, hot sači, sak marisi, mi s-a pus rom, halfe suc ma copil loba gamuici, da, halfe cu ceași gamu ar fi smagra. E, ideea e că luambu, ce e, dambalele, ce întuis, Da, albat, zalean beuri adamianistuis, mudmiuat, cheli gazap huli, cheli și mudgoma. Nu, ozdati celi. Ozdati celi, ah, ola, cheli suplebuți, n-am dat, mudmiuat opoziția, a zamtar și isuene de ben, a halicis, trebuie, aici în halfic isuene, pe șende, bicheba, cheli gazap huze sau bar. Eu gata, cocktail de bicaj, vera. Cocktailul, am avut un dinat, un mirocai, o formă de slice. Da, e ce am mulit. Amitom. Mola parakeve vrace e heba, mi resurs, eu vegar heba, mola parakeve vis, opoziții, sam planktan, vrace e heba, mat resurs, revoluție vis, muțhoba standaka au șirebit. Ce mi-a zis, am mis resursit, arar se dus, mă gram. Resursa mea dat, mi-a haz gaușul am de ise, impuns rad sahlaus aian proces. Esaris, sertașorul s-a dat cu reglul misie, bișe pasebe bida, am misie, bișe pasebe bis damt chista, aian dreb și zustat, da, conda cuen, molodini, sabolo, ședeamă bula să cu ce pase de tan dacă au și reabilitați, da, și ce pase de bine, dacă ta, isetive, rogoriți o, aia misis, irvela de ce pase. Am uitat, poni esaris, ponia, halfis ganz hobada, ignobarom, am uitat ze, mosahleobam, har sa aruce, sa arana e revoluție, ursul de bers, ponia seve, sa ertașorul, sotana me govrobis, poziție, esicne bac, adgilobri, diplomatiuri, corpusitu, sertașorisul, taname govroban, tlianat, publismul, ce în spartanior, dar am folosit partnior, sahemcipoers, vici, ce în sahemcipo departamentis poziția, rogor, ce în strategiul partnioris,
am arcionetan dacă ușirebit, nahet, fala milot suebit, acturat, fala samfoni sahem cipozgan, da, asta șem de gda, asta șem. Asta e vifilet, ori drisi, NDI scolevebi. Pomelit, apaseps, rogor, arcionetis, tema sunt clianat, asta e apaseps. Vicioane, vicioane, მოსახლეობის დამოკიდებულებას ხელისუფლებისადმი. Და ხედავთ NDI-ის კოლევების თანახმად ფაქტიურად ოპოზიციის ისედაც საკმაოდ სავალალო რეიტინგის მთლიანად ჩამოშლას. Იგი ერთადერთი პარტია იყო სერიოზულად, რომელმაც ხმები მიიღო 26% და დღეს ამ 26%-დან თუ ვენდობთ ჩვენ NDI-ის კოლევებს დარჩენილია 5%. Დანარჩენი ესე იგი, შვიდი საპარლამენტო პარტია ჯამში აგროვებს 9%. Აი ამ პირობებში ახლა რომელ რესურსებზე ვლაპარაკობთ, ერთადერთი სტრატეგია, რაც აქვს ჩაფიქრებული, ეს არის ესე იგი, აი ამ პანდემიიდან გამომდინარე და ფაქტიურად დაპაუზებულია მთელი მსოფლიოს ეკონომიკა, გადახედეთ ახლა აქ ვალებზე და სხვა საკითხებზე იყოს საუბარი. Ვალების აღება მოგვიწია, ვალების აღება მოუწია ყველა სახელმწიფოს. გერმანიამ 200 მილიარდი აიღო შარშან და თუ არ შეიძლება მაგდენივე წელს მგონი 190 მილიარდი ევრო მგონი, ანუ დოლარებში გადაიყვანეთ, სადღაც 9 ტრილიონი დოლარი აიღეს ერთი წლის განმავლობაში ვალად და ანალოგიურად სხვა სახელმწიფოები. ამერიკის შეერთებულ შტატებსაც მოუწევს ალბათ შიდავალის გაზრდა არ მინახავს ციფრების. Და აი ამ ფონზე, როცა ასეთი მძიმე შედეგები მოყვა ამ პანდემიას, იყო ჩასაფრებული, რომ აი მოსახლეობას ახლა მოშივდება გაზაფხულზე და ჩვენ მოვაწყობთ რევოლუციას. Ну, უბრალოდ ამორალურია, როცა ხელისუფლებაში მოსვლას ვთილობ იმ მოლოდინში, რომ ხალხს ეკონომიკურად გაუჭირდება. Opozițiuri, პარტიები ხელისუფლებაში მოსვლას უნდა ცდილობდნენ უკეთესი დღის წესრიგით. უკეთესი დღის წესრიგით, უკეთესი პროგრამების შემოთავაზებით. Აი მაშინ წავალ ჩვენ წინ, თორემ რა გამოვა მაშინ. ახლა დაველოდოთ, როდის დაინგრევა ქვეყანა, მერე მოვლენ და დაიწყებენ აშენებას. Არ მინდა დაანგრეული, მინდა ამ დონეზე როგორც ვართ, აქედან განვავითაროთ უკეთესად და განვითარებას თავისი გარემო და თავისი პირობები აქვს. Სანამ ვერ გამოვალ ჩვენ აი ამ პანდემიიდან, ვერ დავამარცხებთ და არ ამუშავებთ ეკონომიკას და არა მხოლოდ ჩვენ, სანამ ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოების ეკონომიკები არ ამუშავდება, მანამდე რა თქმა უნდა მოგვიწევს ყველას მძიმე გადატანა ამ პანდემიის და პანდემიიდან გამომდინარე აი ამ ვითარებას. Ამიტომ განხილვაც კი განწყობას მიფუჭებს სიმართლე გითხრათ, იმდენად მიუღებელი და იმდენად ამორალური არის ჩემთვის, როცა აი ამ ყველაფერს გამოყენება ხდება შიდა პოლიტიკური მიზნებისთვის. Და ახლა იყენებენ სხვადასხვა ასოციაციებს, სხვა თქვენთან სანამ მოვდიოდი მოვისმენ ერთ-ერთი ასოციაციის ხელმძღვანელის განცხადება, რომელიც ფაქტიურად ასე პოლიტიკურ შეფასებებს აკეთებს და საუბრობს არა თავის სექტორზე, არამედ მთელ ქვეყანაზე. აი ესაც კატეგორიულად მიუღებელი. გუშინ საუბრობდი ერთ-ერთი ტელეეთერი. ჩვენ უნდა მივეჩვიოთ თემატურ პროტესტ, თემატური აქციების გამართვას ყოველგვარი რევოლუციების და გრევის და მოლოტოვის კოქტეილების გარეშე და მოლოტოვის კოქტეილის გაჟღერებაზე უკვე უნდა იყოს სისამართლის პასუხის მგებლობა. მიუხედავად იმისა, რომ ჩადენილი არაა დანაშაული, იმიტომ რომ ეს არის წაქეზება და მოწოდება პოლიტიკური ლიდერების მხრიდან. დავამთავროთ უნდა წრეზე ტრეალი. კარგს, არაფერს მოგვიტანს და ჩვენ საერთოდ სხვა ქვეყნების მაგალითზე შეგვიძლია და საკუთარი მაგალითითაც რევოლუციას თუ მოაქვს კარგი, შეიძლება რაღაც მოკლევადიან ეტაპზე განსაკუთრებით კარგი პიარის პირობებში მოგვეჩვენოს, რომ კარგი მოაქვს, მაგრამ გაცილებით უარყოფითი სხვა შედეგები მივიღოთ. დაწყებული ომიდან დამთავრებული ადამიანის უფლებების
გარღვევები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და პლუს ბიზნესის დაფაჭაღება და სხვა, ამიტომ ვილაპარაკობს ეს რევოლუციაზე, ეს ცალკე თემა არის კიდე. ამიტომ არანაირი რევოლუციები ჩვენ უნდა ჩავდგეთ ყველა ფერხურში, გავიაზროთ რა ხდება მსოფლიოში, რა ხდება ჩვენს ირგვლივ და ყველა ერთად იმ წესების დაცვით, რასაც მოითხოვს დღეს ხელისუფლება და არავის არ აქვს იმის ინტერესი, რომ მოსახლეობა სახლებში გამოკეტოს. ნებისმიერი ხელისუფლების ინტერესია, რაც შეიძლება მალე გაიხსნას ეკონომიკა და მალე დაიწყოს ბიუჯეტმა შევსება ისე, როგორც უნდა ივსებოდეს და არ მუშაობდეს ჩვენ ასეთ საგანგებო რეჟიმში.